იცით როდის მუშაობს თქვენი კანი ყველაზე აქტიურად? ღამით. როდესაც თქვენ გძინავთ, კანი იწყებს აღდგენით პროცესს. უჯრედების რეგენერაცია ღამით ორჯერ უფრო აქტიურია ვიდრე დღის განმავლობაში. და თუ ამ დროს კანი არ იღებს საკმარისად დატენიანებას, ის ვერ აღდგება სრულად. ამიტომ არის ღამის კრემი აუცილებელი და არა უბრალოდ სურვილისამებრ. არგანის ღამის კრემი შექმნილია სწორედ ღამის ბიოლოგიური პროცესებისათვის. მის შემადგენლობაშია არგანის ზეთი, რომელიც აღადგენს ელასტიურობას და კვებავს ღრმა ფენებს. კანის მჟავა, რომელიც ატენიანებს და იცავს კანს გამოშურობისგან. სქუალანი აძლიერებს კანის ბუნებრივ ბარიერს. შიის კარაქი ინტენსიურად კვებავს და არბილებს კანს. თუ ღამის კრემს არ გამოვიყენებთ, კანი დილით უფრო მშრალი იქნება, გაჩნდება დაღლილობის ნიშნები, შენელდება რეგენერაცია, იზრდება ნაოჭების რისკი და თუ რეგულარულად გამოიყენებთ, დილით კანი უფრო გლუვი და ელასტიური იქნება, შემცირდება სიმშრალე, გაუმჯობესდება ტონი და ტექსტურა, კანი მიიღებს ბუნებრივ მბზინვარებას. გამოიყენება საღამოს გაწმენდილი კანის შემდეგ, ოღონდ ვიყენებთ ჯერ სერუმს, შემდგომ უკვე არგანის ღამის კრემს. და ბოლოს, თუ დღისით ვიცავთ კანს, ღამით უნდა აღვადგინოთ..